მოგესალმები ძვირფასო პალიტრა TV-ს მაყურებლებო, გადაცემა 1200 ღამე დაიწყო ნატალია ტკაშელაშვილთან და მაკა შალიკაშვილთან ერთად. რა თქმა უნდა, აუცილებლად ჩვენ თემასთან დაკავშირები ძალიან ახლოს არის ის, რაც უნდა ვთქვა ახლა მე და რაზეც უნდა ვილაპარაკო. როგორი ყვითელი და მწვანე ასევე ნატალია, ეს ახლა რა ხდება? მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ნატალია, მართლა ძალიან გიხდება და დარწმუნებული ვარ, რაღაცა სიხალისე და უფრო ფერებია. არ შემიძლია სასწაული ფერის მაცვია და მოკლედ ვაჟებ შაველას 12 ნომერში გაიხსნას ორმა გოგონამ, ეკამ და მაკამ. ჩემი მეგობრები არიან ერთიც და მეორეც. აი ესე გახსნეს თვითონ რაც მოწონდათ ი ტანსაცმლის მაღაზია. იქვე არის ლაბორატორია სამკერვალო და უკვე ესენი არ არიან დიზაინერები, უბრალოდ არიან ადამიანები, რომლებსაც უნდათ რომ აი ესეთი მაღაზია კონდეთ. მე არ ვარ ნამყოფი, მაკამ შემირჩია ეს ზედა და ძალიან მომწონს და მინდა რომ ვესტუმრო გოგოებს ვაჟებშაულას 12 ნომერში. და ეს არის ბუდე იმისი, რაზეც ჩვენ გვაქვს გადაცემა. ესეთი ანუ ეხა შეთან შემაშინე მე. არა, არა, გეტყვი ეხლა. და მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ სილამაზის ცენტრი ელინი, ნატალია, შენ აუცილებლად გელია ნიკ, სასწაული სტილისტი გიორგი დავიდოვი, რომელმაც არაჩვეულებრივად იმუშავა ჩვენ სტილზე. ძალიან ლამაზად ხარ დავარცხნილი მაგრამ. დიახ, არაჩვეულებრივად ვიზაჟისტი, კოსმეტოლოგი თეა თევდორაძე, კოსმეტოლოგი ოლიკო მაჩაბელი და ნუ მანიკიური, პედიკიური სილვა სიმონიანი. აი, მართლაც არაჩვეულებრივი და მერც რამეს ვიტყვი, რასაც ასაც მე ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ, ესენი არიან პროფესიონალთა გუნდი შეკრებილი სალონ ელინში, რომელიც მდებარეობს ვაჟებ შაველას მორჩა პარასკევს მოვდივარ 12 ნომერში. 12 არა, 17 ნომერში ბოდიშს ვიხდი. ანუ ჯერ 12 ნომერში ვიცვავ და ეგრევე გადავდივარ 17. ხო, რა თქმა უნდა. და აუცილებლად ჩვენი უსაყვარლესი სტუმარი მინდა არ მოგიდგინოთ, ნატალია დაიწყე. საყვარელი ყველასათვის ცნობილი, ძალიან ყველასათვის თბილი და ჩემი პირველი დებიუტი შედგა კოტეს და განოს გადაცემაში და ძალიან ყველასათვის საყვარელი მსახიობი და ტელეწამყვანი კოტე თორდა არის დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენი არხის, ანუ ერთ არხზე ვმუშაობთ და ძალიან სასიამოვნოა კოტე დღეს ჩვენს გადაცემაში შენი ხილვა. ისე გგნახეთ ისე უკვე მოგესალმებით ხელმეორედ. რა თქმა უნდა, სალამი ხვთვის კოტე. შირად ხედავთ ხოლმე ერთმანეთს კი და საბედნიეროდ. კოტე, მე ვიცი რომ ძალიან გიხარია ჩვენს გადაცემაში. ძალიან მიხარია, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივი თქვენ სტუდიაში მოხვედრა, ფანტასტიკური, დიდი რაღაცნაირი ფერები, ყველაფერი. ვისი გემოვნებით არის ეს ყველაფერი აწყობილი? ეს ყველაფერი არის შენს უკან სასწაული ნახატია, შენი უსაყვარლესი გია ჯაჯანიძე. მე ვიცი შენ როგორ გიყვარს. ძალიან მიყვარს ნამდვილად. დიახ, და როგორ უნდა და მას შენს შენთან ერთად გადაცემაში, ანუ ამ გადაცემაში სტუმრობა სულ იძახდა კოტე. ხო, მაგრამ ვერ მოხერხდა სამწუხაროდ. ვერ შედგა. ანუ რეალური სტუმრობა შედგა, მაგრამ გია აღარ ყავს. თუმცა, ანუ რასია. თუმცა სადაც არის კარგად. სადაც არის. სულ კარგად იყოს. არა, ის კარგად არის, უდოდ არ არის. არა, გადასარევად გიზნოს თავს და რა თქმა უნდა. ჯაჯო, მოგესალმებით და მოკითხვას გიწვით. და ჩვენი გადაცემის, რა თქმა უნდა, თემა კოტე. თემა სასწაულია. მე ამ თემის როგორც თავარ შემოქმედი ვარ თუ აი მე გვიან მივხვდი სამწუხაროდ აი დღეს ამას იქით მე გადავწყვიტე, როდესაც გადაცემაში დამიძახები სადმე. სტუმრად ჯერ უნდა ვიკითხო რა თემაზე მეძახი. არა, დღეს ამაზე კიდე არა, ეს მეორედ დამემართ სხვა შეზე ჯაჯო ვახსენე და იქივე დამემართა მასთან გადაცემაში. რაღაცა იქ იყო პროსტიტუციის ლეგალიზაცია. მე და როლანდო გრუპის ორი ექსპერტი ესე ვისხედით და ჭობდით, ესე იგი გვინდა ჩვენ პროსტიტუცია საქართველოს. თუ არა, ვიცი რა ისიც საკითხი. მოდი ეს მე ჩვენ მოგიწევთ მაგ გადაცემაზე. მე აღარ გამოდგები ამ ამაზე ასე თქვა. ქალიშვილობის ინსტიტუტი გვექნება თემა. ქალიშვილობის ინსტიტუტზე მოგიწევთ ალბათ. არის, არის. და მოდი და ძირფასო ტელემაყურებლებო, რა შეიძლება ჩვენი გადაცემის. და მეორე ჭორი თქვა რომ მაგის გადაცემის თემას გახლავთ ჭორაობამ, ჭორი ზოგადად და თანაკორი როგორი აქტივისტია, წარმოგი რას გაცლიან, მე საერთოდ აი ისთვის ვარ
Then most of the characters are on the beach or outside. Bogus men, scientists are saying that we give you the twin guns. Much did Pasus give the twat. The outside, but you pass a telemacorable book, Oteari, Aracho Lebri, me, Mito Gadavetsi, I said that the Sitwa doubt me, Pirelli Natalias from Chimgan Argamusuli, or Agatha, Chink Oleg Gabriel, the Lendi Hani Ertman, it's not very good or Avierta, Ertman, the Dasa. Das როგორ მწარეთ მე გამეცინა ერთმანეთზე მაგრამ კოტე მართლაც აი უმაგრესი უნიჭიერესი არტისტია პირველ რიგში კოტე და დაგვირეკვე ძვირფასო ტელემაყურებლებო 2:37:39 2:38:39 მე ვფიქრობ რომ ძალიან ყვითელი თემა გვაქვს როგორც ჩემი სამოსი არაჩვეულებრივი და შეგიძლიათ ამ არაჩვეულებრივ სახელებზე თქვენ გაქვთ საშუალება რომ პირდაპირ ეთერში მას გაესაუბროთ სიყვარული გამოხატოთ და კითხვები დაუსვათ. აი ფარა, თუ მაგ ფერი ხარ, კოტე უკან წაიღეთ. ხო არ ვიჯობია, ხო რაღაცა დავიჯავე. კოტე, შენი დამოკიდებულება, მოდი დავიწყოთ, ზოგადად ჭორის მიმართ. ჰო, კარგი, დავიწყოთ. თვითონ სიტყვა ჭორის ღერს ცუდა, თორე რეალურად ამ ჭორს რაღაცა ისეთი თუ დღევანდელ იმას აუღებთ ალბოს და ფეხს დროს, მე მგონია რომ ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, პიარის საშუალება ძალიან ისეთი სერიოზული და მნიშვნელოვანი. ადგილი უჭირავს აი ამ საზოგადოებასთან ურთიერთობაში, ამ ჭორის გავრცელებას იქნება ეს შავი პიარი თეთრ ამბობენ რაღაცა. მე მგონი თუნდაც აი ეხლა სწორედ 5 წუთი დაადრე თქვენს პროდიუსერთან საუბრობდი მაგაზე რომ აი დათა თუთაშხიას რომ ჩავხედოთ იქ კარგად დავინახავთ მუშნი ზარანდია როგორ ქსელებს ხლართავ და ამ ჭორების მეშვეობით ხო როგორ ხდებოდა დიახ. მაგრამ ძალიან სწორი პარალელი გავუვლე. ხო, ანუ მაკუთხო ეს ჭორი თვითონ ჭორი რა თქმა უნდა არ არის ასიამოვნო, როდესაც ადამიანზე ჭორაობენ და სადღაც მე რო გასლოკინებს და ხვდები რომ თურმე გახსენებენ ან ყული გიწხურს ხო არის ეგეთ რაღაც. შენ თავზე რო აგორებ მაინც ალბათ უფრო ცოტათი სხვა შემთხვევა. არიცი ყურები მას წითელი ყვითელი არ არის ჭორა. არ გაიხარო სიმან ვინც ახლა შენ ჭორავს. აი საკუთარ თავზე როდესაც აგორებ პიარს ეგ მაინც უფრო აი რაღაცა კუთხით მაინც უფრო დადებით ჭრილში განიხილება და ძალიან ცუდი და არასასიამოვნოა. აი აქ რო ხა ჩვენ სამი ერთმანეთს ესე ვუცინით და ბედნიერა და თვალებში გაუცებ და შენ რო გაყვალ და ჩვენ აუ ეს კოტე თოლორ და რა იყო რა აი ეს ძალიან ცუდი რაღაცაა რა და ყველა საშინელება მე კიდე შენ ეს თუ გაიგე ვიღაც ჩვენმა ოპერატორმა ენა მოგიტანა სიტყვაზე და მე როგორია რომ ჩვენ ისე შეხვდებით მე ერთრამაში ნატალია ხა დამემოწმებით დამეთანხმებით მე ისე ავხსნი ხა ამ ყველაფერს აი ყურა მე და შენ თქვით რაღაცა კოტე რაღაცა მე წავიდა და ვიღაცა ტიპმა მიიტანა ეს კოტესთან კოტეს უთხრა ყველაზე უბედურება არის კარგი მიტანა, მაგრამ ნიჭიერად მიიტანე. მიცი, ძალიან ბევრს კოტე დამეთახმები. სხვა ტონალობაში მიაქვს ჭორი. სხვა კონტექსტში, ტონალობაში და ნუ აი უნიჭოთ რა. განმასახიერე მაინც კარგად. ხო, მაგრამ ერთხამიზე შევთანხმდეთ, რომ სიბოროტია. მიზანს გააჩნია, ჭორის მიზანს გააჩნია, მოდი შევთანხმდეთ. როდესაც ხვაზე ჭორაო. აი ხო ჩვენ პროფესიაში ალბათ არა ჩვენში არ მე მინდოდა მეთქვა რომ ჩვენ პროფესიაში უფრო ხდება თქვენ მეტყობა ბევრჯერ დამხვედრია რა თქმა უნდა თუ რა ხდება ჩვენს პროფესიაში აუსებათ ვისაუბროთ პირველი სტუმარი ეთერში დაგვირეკეს ჩვენ მომაყურებელს სარი გვაქვს მოგესალმებით გამარჯობა ისმენთ საღამომშვიდობისა გამარჯობა კოტეს მინდა რა 1-2 სიტყვა უთხრა დიახ აუცილებლად ზანეთ 3 ალო დიახ ისმენთ მოკლედ აი თქვენი ფანი ვარ რა აი ვიტოს რო განასახიერებთ იმ სერიალში აი მაგრამ ევასებოდა და ძალიან მაგარი მსახიობი ხარ და სხვა როლებშიც ხო მაგარად თამაშობ კიდე და სასწაულა თამაშობს სხვა როლებში კაროჩე თემა როგორც ხვდები ცოტა სხვა არის მაგრამ იმ რეალს აი მინდოდა რა ხო ახლა ჭორაობა რა კაცი საქმეა რა დამეთახმები ძმაო თქვენ არ ეთახმებით რომ კაცები არანაკლებ ჭორაობენ ვიდრე ქალები ეხლა რო დიტოსნარი კაცები ხო მე რომ მე ვასე ერთი ტიპი ვარ მეც რა და ეგენი არ ჭორაობენ გაიგეთ ჩვენ გვიყვარს დიტოსნაირი კაცები და ესე იგი თქვენ ძალიან მოგწონთ. გიყვარს დიტოსნაირი კაცები? ძალიან, კი. დიტოს არ უყვარს დიტოსნაირი კაცები? ყველაიას არ გამიგოთ, გამიგეთ უბრალოდ. დინაცველი, დიდი მადლობა.
ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ტელემაყურებელს და რაღაც ფრაზა თქვა და მე ამ ფრაზას თუ შეიძლება გეტყვი. ჩაიკითხები. აუცილებლად. რა კაცის საქმეა ჭორაობა? კოტე. ეთანხმები ამ ფრაზას, აი რა კაც ამ დროს მე ისე არ დავყოფდი, სქესობრივად არ დავყოფდი, მიმაჩნია რომ საერთოდ ჭორაობა ხო თქვით, ანუ თუ რაღაც მიზანი აქვს რომ ადამიანს გაუფუჭოს რაღაც თავისი მომავალი, ანუ ნუ რაღაცა თუნდაც იმ მომენტში რაღაცა გაუფუჭოს, ცუდი რეპუტაცია შეუქმნას, მაშინ ჭორაობა არის ძალსახად ცუდი. მაგრამ თუ ეს ჭორაობა არის უბრალოდ მოდი ესე ვთქვით რაღაც ისეთ აი ეს მეგობრულ გარემოცვაში, როგორც მე ახლა თქვენს სტუმრად ვარ გადაცემაში, დასხდომა და საუბარი უბრალოდ, ხო? როცა არავის არაფერს არ აღარ ჯაჯანიძის მშობლიურ ენას რო ჩავეს ეს ხო და ბიდნა ესე რო ბიდნა ხო კარგი ის არის რუსული კალკა სხვათა ჯაჯანიძის მშობლიურ ენაზე ხშირად საუბრობთ ჯაჯანიძის მშობლიურ ენაზე კი ბატონო სიამოვნებით ბიზა ბიდნათ რო ბიზა ბიდნათ ჭორაობა კი არა საუბარი ადამიან სხვა ადამიანის ხსენება ოღონდ აი ის რაღაც მის არ ვიცი რაღაცნაირად კოტე მოდი მაშინ ერთ რამეს გეტყვი ბეზაბიდნათ თუ ბიზაბიდნათ თუ როგორც აბიდნათ ხო თუ აბი ამიშო აი არსებობს ხო აი თეთრი შური შავი შური არ არსებობს აი იგივენაირად მე მგონია რომ ჭორაობა საუბარი ამიტომ სიტყვა ჭორაობა მე მოხსენია აპრიორ და დავარქვი ამას საუბარი ჭორაობა უკვე იმდენად ცუდია რომ როგორი მიზანით არ უნდა კონდეს ამ ჭორაობას თუმცა მე ვიცი რეალური ფაქტი ბიბიცი კომპანიებს აქვს დაქირავებული ტიპები ყავთ ჭორიგები ტიპებს რომლებსაც ჭორი გააქვს საზოგადოებაში ეს ერთ-ერთი რეალური სარეკლამო სულა არის კი არა პიარში აი ეს არის სარეკლამო სულა ეს არის რაღაც კვლევის შედეგად გაკეთება აი დავუშვათ სეგმენტი ყავთ ისეთ სოციალურ ფენაში სადაც ეს არის შეაღწიონ სადაც უნდა შეაღწიონ მათი ის არის რა ქვია მომხმარებელია მათი და მიზანი აქვს რომ ესეთი მომხმარებელი ესეთი კლიენტურა დაითრიონ მოკლედ უხეშად რო ვთქვათ და კვლევის შედეგად გაარკვიეს რომ აი ეს ჭორი ამ ფენაზე ყველაზე კარგად ვრცელდება ჭორით მოკლედ არა სატელევიზიო რეკლამა არა რადიო რეკლამა არა ის იმის მოყოლა რომ აი მე აქ იქ რაღაცა და არა ჭორი ძალიან კონკურენტებიც ხო ეხა არ მინდა უბრალოდ დავასახელო ეს ორი კომპანია დაასახელე ქართული წარმოებელი არის ხორც პროდუქტების რა სოსისებს აწარმოებენ და ნუ კაი ვიტყვი არ ვიცი ახლა ხო იყო აი ვაკი სოსისე იყო რა ვაკი სოსისი რა ვიცი კიბოსაჭი კლავს ვირთხების გამზადება და ასე შემდეგ. ეს იყო ქალაქში აგორებული ჭორი, იმიტომ რომ მე ვარ მომხმარებელი ამ პროდუქტის, რა არა, მაგრამ მიყიდია და ვარ მომხმარებელი და ჩვეულებრივად არავინ არ მომკვდარა ხომ მათი პროდუქციის. ჭორი აგორე სპეციალურად და ამ დროს პორტზე იდგა, უკვე პორტში იდგა, უშუალოდ ანუ შემოსული არ იყო, მაგრამ პორტთან იდგა უკვე გემები იმ წამლებით, რომელიც გორის გრიპს არჩენდა, ანუ ეგეც რომ გასაღებული იყო, ხო, რომ გასაღებული იყო და მათ აგორეს ჭორი რომ ეს გორის გრიპი არის მომაკვირმელი და გასთა სხვა რაღაცა, არა და სპეციალურად, ნუ მოკლედ, მილიონი ნიუანსია ხვდებით, ეს არის ბიზნესის ერთ-ერთი კარგი საშუალება, მაგრამ როცა ბიზნესია, კაი ბიზნესის გამო ჯანდაბას, მაგრამ ცუდია რა ისე, მაგაი დარწმუნებული შენს გიქნებოდა, შენს გიქნებოდა, მეც მქონია ეგ შემთხვევები, როდესაც ანუ წინ ხვდება რაღაცეები, რაც არ ქსიამოვნებს, ხვდება აი უცებ. კი, რაც უფრო ეხება და საკომენსაა. ხო, მე ჭორს უფრო რას ვეძახი, იცი, როდესაც აი ეხა ჩვენ სამი ვხედავართ, მაგრამ კი ჩვენ გვიყურებენ ეს სხვა თემა, მაგრამ აი დავუშვათ მარტო ჩვენ სამი ვხედავართ და რაღაცაა ზადუშევნად ვიხმაროთ ისევ ჯაჯოს მაგის სული ტრიალებს აქ თვითონ შობლიურ ენას ხო და ანუ ვიხმარ მის სლენგს ასე ვთქვათ და წარმოიდგინეთ რომ აი რაღაცა ზადუშევნად ლაპარაკობთ ესე რაღაცებზე მეც გაგიხსენით მოგიყევით ჩემი რაღაცა ტკივილი ჩემი წუხი თქვენი და ამ დროს ოღონდ ჩვენ სამმა ვისაუბრეთ და ამ დროს რომ ეს გავიდეს და შენ რა თქმა უნდა დამახინჯებულად დაგხვდება იმიტომ რომ მე თუ იქ ვიღაცას მოვიყევი ის ვიღაცამ კიდევ ვიღაცას და ვიღაცას ყველა ადამიანი თავის ინტერპრეტირებს ქართული ანდაზა, ორმაიცის, ღორმაიცის. ხო, ორმაიცის, ღორმაიცის. აი, გასათვალთ, ესე იგი არის ეს მაინც ადამიანის ბუნება. თუმცა გვინდა, არ უნდა. თუმცა კოტე, რა მაინტერესებს, იცი? აი, შენი მეუღლე, ნუ სტუმრად რომ მოვლენ მასთან მეგობარი გოგონები და თქვაც სამზარეულოში რაღაცა ესეთი უფრო სამზარეულო აი ადგილი, სადაც რაღაც ქალების ხედან და ჭორაობენ და რაღაცა. თუ ქონია რომ აი დაინტერესებულ ხარ აზე საუბრობენ, ცალი
ყური მთვაიც. არა, დამინტერესებული რა თქმა უნდა, რატომ უნდა დამინტერესდე, როდესაც ეს ადამიანი არის ჩემი მეუღლედან, მის სამეგობროზეა საუბარი, ბუნებრივია ხო დაინტერესებული ხარ. ანუ გიყვარს ხოლმე მოსმენა, აი რა. არა, მოსმენა რთუმე იქ საჭირო არ ვარ, მოსმენა არაფერს არ მიყვარს პირიქით, მაგ დროს მიყვარს ხოლმე რომ დასწნენ და რაღაცა იქ მე კომფორტ შევქმნი ხოლმე, მე ხერხებაა ეს რაღაცების გაკეთება. ამოუტან შამპანურს. ხო, რაღაცას კომფორტ შევქმნი, უბრალოდ შამპანურს მაინდომეს, არა რაღაცას ისევს, ნუ რამეს და მე გავეცლები და დაუშვათ გადავინაცვლებ ტელევიზორის ოთახში. და მაშინ მაინტერესებს ჩემი და იცი რა არის, მე ერთი რამე მიკვირს რა, აი ძალიან ჩემი მეგობარი, აი კონკრეტულად ერთი მახსენდება, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი თბილისში. აი გამიგე ესეთი ფრაზები და მათ შორის ჭორაობაზე. ნუ აქ არ ვიცით გართობა, აქ ამ ქალაქში არ ვიცით თქვათ ყველა ჭორაობს, ყველა ბოღმა, ყველა და ამ დროს თვითონ ამ დროს თვითონ არის. იცი რა არის? მე გავგიჟდები და ჩვენ თვითონ ყველა ვართ უკმაყოფილო, ყველა ყველაზე ლაპ ერთმანეთზე ამ დროს. აი მოდი კარგად შევხედოთ ჩვენ თავს. აბა რა ქვია ხოლმე იმას? რასაც ჩვენ თქვათ ვამბობთ, რასაც აი როგორ თქვა, ხშირად ხო შეიძლება რომ ის რაცაც შენ არ ეძახი ჭორაობა, ზუსტადაც ჭორაობა. რა თქმა უნდა, შეიძლება, ანუ ხარც მე რატომაც ეგრე მგონია რომ არც ერთი ადამიანი არ იტყვის რომ ჭორიკანა ვარო და არა და შეიძლება რომ მე ვამბობ ვარ ჭორიკანა კაცო, რაღაცები ყოფილა რომელიც ანუ თავისი ძელი თავისი არსი ისი რა არის შემთხვევით, აი რაღაცნაირად რაღაცა მithქვას, აი ეს რაღაც აი გულწრდულა იმათ რა და მე მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანია უფრო გათახსირებული რომელიც მიიტანს ამას. არა, ორივე გათახსირებულია მაგ შემთხვევაში. არა, გასაგებია ორივე, მაგრამ მე ხო ვამბობ რომ მეც ვარ გათახსირებული, მაგრამ ის უფრო გათახსირებულია რომ წავა და წააწანწალე შენას თან ხვანაირად, ხვატონო ხვან. 100%-იან გეთანხმები და მინდა თქვა ესეთი რაღაცა, პატარა გამართლება კი არა აქ, ახსნა აქ მაგას. ძალიან პატარა სივრცეში ვცხოვრობთ. ძალიან პატარა ქალაქში ვცხოვრობთ. აი ეს რაც შენ უშეცდომო ნატალი არავინ არ არის. მანამდე რაზეც საუბრობდი, აი ამ ქალაქში რაღაცები ზედმეტად განხილვა და ზედმეტად აი გადაბრალიო, ჭორების ქალაქი არის ნატალი. ეს ბრალია ალბათ რა. ჭორების და სტერეოტიპების ქალაქი არის თბილისი. მალე აღარ იქნება ალბათ. ხო, კოტე, მაინც მაინტერესებს, აი ჭორიკანა ადამიანი ზოგადად, აი მე ვიძახი ეს ცულით და ხორცით ჭორიკანა, ეს ხა რაღაცა წამომზრა, ნუ რაღაცა ეს არის ხლართველი ადამიანი. ხო, ხო, ხლართავენ და მართლა ბოროტად ეხლა და ცხოვრობენ ამითი. ხო, აი როგორი ადამიანებად, აი როგორ შენთვის, როგორ ადამიანებად ჩამოაყალიბებდი? აი რა ტიპები არიან საერთოდ ეს ადამიანები? აი ეს ხეიდან საბედნიეროდ გონია რომ ბევრს არ ვიცნობ ეგეთ ადამიანს, მაგრამ შეიძლება ღმერთმა უწყის რაღაცა. აი მოგიწია ეგეთი როლის თამაში. აი ისტორიაში ეგე, ანუ ესეთი სუყე პერსონაჟები ესეთი რომიდან შეიძლება რაღაც დაკვირვებები გააკეთო და იდეაში ხო რატო საინტერესოა და არ გონია რომ ეს ადამიანები არიან ადამიანები რომლებსაც რაც შენ თქვი ისინი არიან ეგ ადამიანები. ის ამ ადამიანებს არ გააჩნიათ საკუთარი ცხოვრება. ძალიან უბედური ხალხია რა კოტე, არ მეთახ და სულ განიხილავს აი კოტე მოიყვანა განოიცი ის აი იმის რაღაცა არის არ არის ტყუილ მართალი რაღაც ყველა და სულ განიხილ კოტე მითამაშავს რაღაცა გასუკ რაღაცებს გიგო. ზახშე შემთხვევაში იცი ჩვენ საერთო სანაცნობო წრეში წყო ესეთი ადამიანები არც მარტო სულები და მარტო ხელები არ არიან. ძალიან კარგი ოჯახებიც აქვს, ძალიან მატერიალურადაც კარგად არიან გამართულები წასი და ღმერთმა კი ღმერთმა სულ კარგად ამყოფონ. მაგრამ მაინც თემა სხვა კოტე მეტი არაფერი არ აქვს იმის გარდა, რომ აი ესე ჯებიან თუნდაც 2-3 ადამიანში კი უსწორდებათ რა. იმიტომ რომ კოტე ნატა და მაკა ცხოვრობენ საინტერესო შენ ამ შემთხვევაში შენ კონკრეტული ადამიანი და მე თუნდაც აი ჩემ თავზეც მიგრძნია ან იცი რა მომხდარა მე საერთო სანაცნობოში წინ დამხვედრია ჩემი ისტორიები ჩემ პირად ცხოვრებაში იყო ერთი პერიოდი რაღაც ისეთი მომენტი რაც ნუ იყო გასაიდუმლოებული და იცოდა ძალიან ვიწრო წრემ. სულ აი რამოდენიმე ხნის წინ ხდებოდა ეს ამბავი და ნუ ძალიან ისეთი ფაქიზი და სათუთი თემა იყო მთელი ჩემი სამეგობრო ჩვენ ამაზე რაღაც მუშაობდით რომ ეს სიტუაცია რაღაცა გამოგვესწორებინა. ნუ ძალიან ისეთი თემა იყო, ოდესმე შეიძლება მე ამაზე მოუყვე. ამ თემაზე უფრო ესე გავააშკარაო. ან მემუარებში და მოკეთ რისი თქმა მინდა ზუსტად აი ამ კონკრეტული ადამიანისგან მე ეს ამბავი წინ დამხვდა.
А, შენი ერთ-ერთი კი, ჩემი ერთ-ერთი. კი, ჩემი ერთ-ერთი კი, მეგობრისგან აი ესე ძალიან ხილულად და აშკარად. და აი ამ დროს რა ქენი? აი როგორ როგორი? არაფერი, არც ურთიერთობა გამიფუჭებია, პირიქით დღემდე ურთიერთობა და უბრალოდ დასკვნები გამოვიტანე. ხო. აი ხლა ვიცი ვისთან რა უნდა ვილაპარაკო. ნუ ამ ცდილობ რო ვიცოდე. არა, მე რა არის, როდესაც შენი ცხოვრების წესი ცოტა საჯარო ხდება, ანუ გამომდინარე პროფესიიდან ან გამომდინარე შენ სამუშაოიდან, მე ეჩვევი უკვე. შენ ხარ ყოფილ, ხარ მსხვერპლი? მსხვერპლი ხარ. ნუ მსხვერპლი ხა ცოტა ის. ოღონდ ჩემზე იცი გიხრა ჭორი. აი რა საშინელი ჭორი გაგიგია, იმიტომ რომ მე გეტყვი ჩემზე რა გავიგე. არა. ოღონდ მართლა. მაგიო, არიო, კაცი იყო და ქალად გადაკეთდაო და თინანო აა მაგიშვილი კი არ არისო, ჩვენ იქ ფეხძიმეთ, მაგრამ ძალიან ცუდად ვიყავი ხო გახსენე. ესე თქვენს რო? კი, აი ესეთი ჭორი, აი და აბსოლუტურად შოკირებული, ცოტა გაუბრაზდი ცოტა. მაგაზე არც უნდა გაუბრაზდი, ალბათ უნდა გაკეცინოს. იმიტომ რომ თეთრია ეს და ფიტკინა ეს და მამამისგან ბავშვობაში საერთოდ არ მგავდა. ეხლა კიდე ცოტა ცოტა რაღაცა. ნაკეთები შენია. ხო, იმიტომ რომ ეს რა ქვია, შენთან რო იზდება ყველა გემსგავსება. რაც არ უნდა შენი. ისე ეხლა ვერ დაგებს. აი ინტრიგა მაინც. რაც არ უნდა შენი არ იყოს. ხო მართლა თუ გაგიგია კოტე ისეთი რაღაც, აი რაც აი გააოგმდი, გაგიჟდი. არა, არაფერი. და ნერვები მოგეშალა მაგრად. ხო რაღაცაზე მეორე უბრალოდ უკვე აღარ აქვს უყურადღებას რა. არა, არა. ეს მე ვიცი რომ ყველაფერი ის იყო წარსულში. და წარსულში კონკრეტულად რაღაცა გინდა რომ ხო. ხო, აი კონკრეტულად რაღაც არ არსებობს, ეხა კოტე ისე ცხოვრობს, ეხა ვიცი. შენიცი და კოტე რო წავა მე მეჭორავე. ხო, ეგრეთ გიძლიეს ანუ პრინციპში. არა, კოტე საკმაოდ ისე ცხოვრობდა კოტე. კარგად, ეხაც კარგად ცხოვრობს. ის ხო სავსეთ. კი, მე მგონი ნორმალ ალბათ რა ვიცი არაფერი განსაკუთრებული ისეთი. ნუ ყველა ეს ფიქრობ რომ ძალიან შურიანი ადამიანების ხვედრია რა იყო ჭორიკანა რა. იცი რა, მაგრამ თუმცაღა ხარ კიდე ნატას თემა გააგრძელო. არა. არა. შენ გინდა რომ გავაგრძელო? რაღაცას ვცდილობ რომ რაღაცა გამომტყო უგზნოობ აშკარად და კონკრეტულად მე დიდი ხნისი მინდოდა შენთვის რაღაცის გამოტყუება, მაგრამ ნუ ვინ მაცალა ჭორიკნება და რა ბოროტია ღმერთოს. რა ომა და მომეწი. რამდენი ბოროტი ცხოვრობს ამ ქვეყანაში? ისია თან წითელი. ხო, და აქ რომ კონდეს ეხა ფუფალას როგორ მინდა. ესე შენი საოცნებო როლი რა არის, მაინტერესებს. არ ვიცი, მაგ ყველა რა ვიცი. ესე ეს ბოლო როლი სასწაული იყო. ესე იგი მთელი თელი ქვეყანა სოციალური ქსელი საქართველოს საუბრობდა სასწაულად, სასწაულად. მე არ მინახავს, უბრალოდ გამოხმაურება იყო სასწაული. ფეისბუქზე. შენ გვინდოდა წასვლა და შენ არ წამომყევი, არ გეცალა. დედა იყავი იმ საღამოს და ვეღარ წამომყევი, თორე აუცილებელი. ცუდია რომ არ ნახე. და საკმაოდ კრიტიკული საზოგადოება, ქართველი, ორი არანაკლ ზოტა ისეთი ტიპებიც ძალიან გაქებდნენ. და ეს და ეხა წონას ვიკლებთ იმ წონას, რომელიც იმ უკვე გაგვეწელა ცოტა ამ წონის კლებას, მაგრამ ხო, იმიტომ რომ რთულია, მომატება ადვილი თორე. მომატება იცოცხლება. ხო, აი ენას ეს უკან ვერ დააბრუნებ, აი სიტყვას რა, ამიტომ ძალიან ბევრი უნდა იფიქრო სანამ რამე სიტყვი. ძირფასო ტელემაყურებლებო მოგ ორავდ გამწარებული. მოკლედ, მაგრამ მე მაინც მინდა ერთი რამ თქვა, აი ზოგჯერ ადამიანები რაღაც აი საკუთარ თავზე რო თვითონ იგონებენ ჭორებს, არსებობენ ესეთი ადამიანებიც. ძალიან ბევრი არსებობს კოტე, ნუ თუ მე ვიცნობ. ნუ როგორი აი კრავის თვალებით მეყურებ, ისე რომ აი მგონია რომ აი რაღაც ძალიან კრავის თვალები. ხო, იმიტომ რომ იგონებენ, აი შენ ხო იცი რომ იგონებენ. მე ვიცი რომ აი სასწაულებს იგონებენ, იმიტომ რომ გახდნენ პოპულარულები, გახდნენ რაღაცნაირად ყურადღების ცენტრში, იყო არ იყო. სიხდის ხალხი მაგაში რომ პიარშიკებმა აუგორონ რაღაც, ნუ გარკვეული შავი პიარი. პოლიტიკოსები ძალიან ხშირად კი და მე ისე ხვევიან ამ თავიანთ გამოგონილ ჭორში თუ მართალში თუ რაღაცა რომ თავს ვეღარ აღწევენ იმას სიმართლე. ხო, მანდ ალბათ მაინც ზღარი უნდა დაიცვა რაღაც ადამიანმა, რომ ძალიან ძალიან არა იხლართო, თორემ კი კი კი, არა, სასწაული ეს ყველაფერი არის ისეთ რაღაცა რომ შეგეშინდა ხო? ძალიან წარმოვიდგინე კი ეს იმის და მაგა დიფასო ტელემაყურებლებო, კოტეს ცოტა ისია, ძალიან დასცხა და წყალი მოხელს. წალის მომწურდა რა დაგიმალო. ვაიმე კოტე, როგორ მიყარხარ. ეხა გავიდეთ რეკლამაზე და ჩვენ ცოტა განვიტვირთებით და აუცილებლად ძალიან მალე დაგიბრუნდებით გადაცემაში, რა თქმა უნდა, თემით ჭორი.
დაგველოდეთ. წავიჭორავებთ ახლა და დაგველოდეთ. ძირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ დავბრუნდით 1200 ღამე დავბრუნდა თემით ჭორი, ჭორიკნობა, ასე ვთქვა და დაგვირეკეთ ტელეფონის ნომრებზე 2 37 139 38 139 და ასევე ჩვენი გადაცემა, ჩვენი სასწაული გადაცემა გადის ასევე FM 103-ზე რადიო პალიტრას ძვირფასი მაყურებელი და სხვათა შორის მივესალმებით ამ მაყურებელს და ვიცი რომ ძალიან ბევრი ტაქსი მსმენელს უკაცრავ ძალიან ბევრი ტაქსისტი გვისმენს და ავტომობილი ძალიან ბევრ თუმე ვუყვარვართ და მოსწონს ჩვენი გადაცემა მაკა მე მოგიყვები გადაცემის მე წაგეჭორავები და ზარი გვაქვს და მოგესალმებით საღამო მშვიდობისა საღამო მშვიდობის გისმენთ გამარჯობათ გამარჯობა გამარჯობა სკოლისა მოგესალმებით. საღამოში. ძალიან მიყვარხართ მინდა გითხრათ და შევეხო თემას რა თქმა უნდა. დიახ. გისმენთ. ჭორა, ჭორი, ჭორაობა. ჭორაობა, ანუ ჭორაობა როგორც ასეთი ჩემის აზრით რა, ჭორაობა ეს არ არის რაღაც უარყოფითი მოვლენა და ის რო ჩვენ ერთმანეთზე ვჭორაობთ და ეს რაღაცა ცუდი მოვლენაა რა. საკმაოდ. უპირველეს ყოვლისა ის მინდა ვთქვა რომ ჭორაობა ნიშნავს იმას რომ ჩვენ ერთმანეთი გვაინტერესებს ჩვენ ერთმანეთზე ვზრუნავთ და ჩვენ ერთმანეთს ინფორმაციულად ვთვირთავთ. დიახ. ესე იგი თქვენ რაღაცა პოზიტიური მიდგომაა და რო გაგანადგურებენ ეგრა არის ბატონო ჩემო. ეგ ზრუნვაა ეს. ფორმა ზრუნველობა. საშინლად რო გაგჭორავენ ცუდ რაღაცებს რო იტყვიან, აი ეგრა არის. სიბოროტე არ არის? სიბოროტეს იცით რა ყოველ სხვა თავისი გზა აქვს ცხოვრებაში ახლა ის სიბოროტეს იტყვის და მე ნადგურდება ეს მიზობრივი კავშირი დამდგარ შეიძლება ხო კავშირში არა მაგრამ ადამიანის მიერ ნათქვამი სიტყვა რასაც ის კოსმოსში აგზავნის დიახ ის ხო იმ თავითვე უბრუნდება მას აუცილებლად, იმიტომ რომ ფიქრი მატერია ჯობია კოსმოსში მრავალჯამიერი და ჩაკრულო გავშო. და რა მაინტერესებს იცით რომ ნუ აი რაღაცა ჭორაობა, ჭორიკანა, ზოგადად ეს სტატუსი როდესაც მოგეწეპება, არის ძალიან უარყოფითი, ხო? არავის იარლიყი, არავის არ სიამოვნებს, როდესაც საზოგადოებაში რაღაც ცნობილი ხარ, ოი, ეს ჭორიკანა, ესე იგი რაღაც არასანდო ადამიანი ხარ. აი ამ შემთხვევაში თქვენი დამოკიდებულება და კიდევ ერთი მაინტერესებს აუცილებლად. კაცები არიან თუ არა ქალებზე მეტად ჭორიკნები, იმიტომ რომ არის ესეთი მოსაზრება ზოგადად საზოგადოებაში, რასაც მე ცოტა არ იყოს და ვეთქვი.